საქართველოს ეროვნულმა ბანკმა უცხოურ ვალუტაში მოზიდულ სახსრებზე სარეზერვო მოთხოვნის 30-დან 25%-მდე შემცირების გადაწყვეტილება მიიღო. ეს ნიშნავს იმას, რომ კომერციულ ბანკებს დაახლოებით 700 მილიონი დოლარი გამოუთავისუფლდება, რომელიც შეიძლება ბაზარს მიაწოდონ და ამ გადაწყვეტილებით დოლარზე მოთხოვნა გარკვეულწილად დააბალანსონ. კოპაკონეტაძის მედიასთან გაკეთებული ამ კომენტარის შემდეგ ბიზნეს მედიამ ამ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით დადებითი შეფასებები მთავრობის ხელმძღვანელისგან, მინისტრებისგან, საბანკო ასოციაციის თუ ცალკეული ბანკების ხელმძღვანელებისგან ცალ-ცალკე მოისმინა. საფინანსო სექტორი კმაყოფილია, რატომ ახლა და რა შედეგს ელოდებიან ამ გადაწყვეტილებით, იმ გადაწყვეტილებათა ფონზე, რაც ბოლო თვეებია ქვეყანაში მიიღეს, ოთარ ნადარაიასთან უნდა გავაგრძელოთ საუბარი. მოგესალმებით ბატონ ოთარ. TBC ჯგუფის მთავარი ეკონომისტი შემოგვიერთდა საქმიან დილის ეთერში. პროფესიონალი ეკონომისტი, სოციალისტ ერთ პანელზე, რომელსაც მე დავესწარი, ჩემთვის პატივი იყო, ძალიან საინტერესო ეკონომისტებისგან შემდგარი. ბევრი რეგალია ბატონი ოთარის რო ჩამოთვალეთ, თავი გავიწყდება და ეკონომისტი ხო და მე მგონი ეს არის ალბათ თავი იმითაც ჩვენ პოზიციონირებთ ყოველთვის საზოგადოების წინაშე. მადლობთ მობრძანებისთვის. ესეთი კითხვა, გავიგეთ ეს შეფასებები დადებითი და სიმართლე გითხრა, აქ არაფერი სიახლე ჩვენთვის ამ შეფასებებში არ იყო, მაგრამ ესეთი კითხვა ბატონ ოთარ. ეს ადამიანები, ვინც ეს დადებითად აფასებენ ამას ყველაფერს, მე მესმის მათი ლოგიკა, რატომაც აფასებენ დადებითად. სად იყვნენ წლის დასაწყისში, მარტში და აპრილში, როცა ეს ორდონიანი მომატება მოხდა, შესაბამისად აპრილის თვეში და მე თუ არ ვცდები მაისში 28%-დან 30%-მდე აპრილში და გაიზარდა ეს ყველაფერი. მე მესმის რომ მაშინ ამითი ბედნიერი არავინ არ იყო, მაგრამ თქვენი დახმარებით, ვიდრე გიორგი გახარიასთან შეხვედრის თემაზე გადავალთ, მინდა გავარკვიო, როდის იყო უფრო მართალი ეროვნული ბანკი ან გულწრფელი გადაწყვეტილებებისას. ჩვენი შეფასება მაშინ იყო, რომ ხო არ აჭარბებს, რამდენად პროპორციულ ძალას იყენებს ეროვნული ბანკი ამ დროს. თქვენ როგორც ბანკის ყოფილი ვიცე-პრეზიდენტი, მას შორის მაინტერესებს თქვენი აზრი. დიახ, დიდი მადლობა. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ის რომ რეზერვების ნორმა გაიზარდა და შემდეგ შემცირდა, ეხლა ობიექტურად ეს აუცილებლად არ ნიშნავს, რომ შეცდომა იყო რეალურად, იმიტომ რომ ბევრ ქვეყანაში ასე თქვა ციკლურადაც გამოიყენება ეს ნორმა, როდესაც თქვა შემოდინებები დიდია, ამკაცრებენ და შესაბამისად შემდეგ ხდება მისი შერბილება გასაგები მიზეზების გამო, რაც გაჟღერდა, რომ თქვა დოლარის და ევროს მიწოდება ბაზარზე გაიზარდოს. ასევე ძალიან ბევრ ჩვენაერ ქვეყანაში ეს ნორმა გამოიყენება, თქვა დედოლარიზაციის, ამ ჩვენ შემთხვევაში ლარიზაციის პროცესისათვის. რა თქმა უნდა, ანუ ამ ხრივ ორიგინალური არ ვარ ჩვენ, ეს ნამდვილად გამოიყენება. რა თქმა უნდა, კითხვები ამ მიმართულებით არის მაგალითად კითხვა, რომ ჩვენ თქვა დოლარიზაცია იმხელა არ უნდა კონდეს, რამდენიც გვაქვს, მაგრამ ნული არ უნდა კონდეს, იმიტომ რომ ჩვენ ვართ მცირე და ღია ეკონომიკა და მაგალითად თლიანი შემოდინებები, ანუ თუ ავიღებთ უცხოურ ინვესტიციები, ექსპორტი, გზავნილები, ტურიზმი, სადღაც თლიანში დაბუტკლის 70% რეალურად, რაც იმას არ ნიშნავს, რომ დოლარიზაციაც ამხელა უნდა იყოს, მაგრამ არსებობს ესეთი, ასე ვთქვათ, დოლარიზაციის ბუნებრივი დონე, ანუ როცა დოლარში და ევროში უნდა აიღო, მაგალითად შინამეურნეობის, ანუ მოსახლეობის შემოსავლების 20% არის გზავნილები და უკვე უდიდესი წილი აქვს ევროკავშირს და ბუნებრივია, როდესაც გზავნილებით ხდება სესხის გადახდა, ის ლარში არ უნდა იყოს, ასევე ექსპორტიორები, თქვა ტურიზმის სექტორი და სხვა. ანუ ერთი კითხვა არის, რომ ამ მიმართულებით ხომ არ ხდება ზოგადად ისეთი სეგმენტების გამკაცრება, სადაც და გაძვირება სესხების, სადაც ეს არ უნდა იყოს გაძვირებული. ეს უკვე შეიძლება ჩაშლილ ვარიანტს ვზანებთ, ხო? ანუ საბოლოოდ რასკენაც ურტყავს ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს არის ინსტრუმენტი, რომელიც ყველაფერს აძვირებს რეალურად. ანუ ამ ინსტრუმენტის მიზანია, რომ რახან სამწუხაროდ ლარის გაიაფების კუთხით ისეთი წარმატება არ გვაქვს, როგორც გვინდა, ანუ დოლარს და ევროს ვაძვირებთ, რომ შედარებითი განსხვავება იყოს შეძლების დაგვარად დაბალი. ის სიხარული გასაზიარებელი, რაც კომერციული ბანკებისგან მომდინარეობს, ბატონ ოთარ, რამდენად შეიძლებოდა, რომ ეგრეთ გარკვეულწილად პრევენციაც ყოფილიყო 28%-დან შემდგომ უკვე 30%-ზე გაზრდისას, თუნდაც აი ამ პერიოდში, როცა 16 მაისს უკვე საბოლოოდ ეს ყველაფერი დადგა, რომ კომერციულ ბანკებს გარკვეულწილად მე მესმის რეგულატორის და კომერციული ბანკების
იმის ურთიერთობა. მაგრამ დღეს ჩვენ გვაქვს გადაწყვეტილება 7 თვეში, რომელიც ფაქტიურად გვაბრუნებს უკან, რაც ლარიზაციის უმთავრესი კომპონენტი იყო, რომ ლარი უფრო მიმზიდველი გამختارიყო. მეორე მხრივ ჩვენ დღეს ვყიდით ამ გადაწყვეტილებას იმგვარად, რომ ამითი ასეულობით მილიონი უცხოური ვალუტა თავისუფლდება, რომელიც ბაზარზე გამოვა და ის შეუწყობს დაკრედიტებას და ამითი ყველა არის ბედნიერი. მეც ბედნიერი ვარ მათი ბედნიერებით, მაგრამ ხომ არ შეიძლებოდა რომ მათაც ბაზრის მოთამაშეებსაც უფრო მკვეთრად დაეფიქსირებინათ თავისი პოზიცია პარლამენტს, იგივე მთავრობას. დღეს ეს კოორდინირებული გადაწყვეტილებაა. მაშინ რა გადაწყვეტილება იყო? დიახ, ასევე თუ შეიძლება ძალიან მოკლედ უბრალოდ ას დავასრულებ, რადგან საუბრობთ, არა, იგივე თემა რას თქვენ ბრძანეთ. ანუ მეორე კითხვა რას მოგახსენეთ, ანუ დოლარიზაციის ბუნებრივ დონესთან ერთად, ანუ მეორე კითხვა არის რამდენად ეს ხელშეუწყობს ასე ვთქვათ ვალდებულების ლარიზაციას, იმიტომ რომ რეალურად სწრაფი ლარიზაცია არის მდგრადი მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც ბანკებსაც საშუალება უცხოეთიდან ლარი მოიტანონ, ან პირობითად რო ვთქვათ ჩვენ და თქვენ უფრო მეტად და ზოგადად ბიზნესები და მოსახლეობა ზოგადად ლარში, რაც ანუ ნდობა უფრო ჩემი აზრით საკვანძო თემა არის, ვიდრე სხვა რამ. ჩემ პირადად ჩემი აზრით ეს ასეა და რა თქმა უნდა კურსის მერყეობაც ამ ხრივ რა თქმა უნდა არ არის ლარიზაციისთვის საუკეთესო ხელშემწყობი ფაქტორი. თქვენ მეორე კითხვას რომ გავცე პასუხი, ანუ მე ვფიქრობ კომუნიკაცია ამაზე იყო გონივრ ფარგლებში, თუნდაც მაგალითად იგივე TBC რაც მოგახსენეთ ბანკებს და ეროვნულს. დიახ, იყო კომუნიკაცია. პირველ რიგში უნდა ვთქვათ რომ ლარიზაციის პროცესის დაჩქარება, ანუ მდგრადი დაჩქარება, რისკების შემცირება, ანუ ეს ყველას მიერ მისასალმებელი პროცესია და ეს უნდა გავითვალისწინოთ რეალურად. რამდენად რისკიანი იყო ამ დაჩქარების ტემპები და ეს გადაწყვეტილებები, ანუ რისკებში რა თქმა უნდა იმას გულისხმობ, რაც უკავშირდება უკვე შემდგომ ეროვნული ვალუტის მიმართებას, გაუფასურებას. დიახ, მე ვფიქრობ იმ პერიოდში, როდესაც აი საგარეო სექტორი ძალიან ძლიერი იყო, თქვათ იმ კითხვებს გათვალისწინებთ, რაც მოგახსენეთ, ანუ ბუნებრივი დონესთან ერთად და ვალდებულების ლარიზაციასთან ერთად, თუ იმ პერიოდში საგარეო სექტორი ძალიან ძლიერი იყო, როცა ეროვნულმა მოგახსენებათ რეზერვებს ყიდულობდა, ანუ მე ვფიქრობ, რომ ეს ამ გადაწყვეტილების გადახედვა ალბათ შეიძლება არ გახდებოდა საჭირო, მაგრამ დღეს უკვე როცა გარემოებები? დიახ, დღეს უკვე როცა საგარეო სექტორი ჩვენ ვფიქრობთ რომ მაინც ზომიერად ძლიერია და დაბალანსებულია, თუმცა რა თქმა უნდა ისე ძლიერი არ არის როგორც ადრე იყო. ამან გამოიწვია საჭიროება რომ ეს გადაწყვეტილება ყოფილიყო მიღებული. ხა შეიძლება უმჯობესად შეიძლება ცოტა ადრე უნდა ყოფილიყო მიღებული, მაგრამ საერთოდ არ ყოფილიყო. ამ ინსტრუმენტით ეროვნულმა ბანკმა ინფლაციის თქვათ გაქცევისაგან დაიწყია თავი თუ რეალურად ირიბად იმოქმედა კურსზე. თავისთავად ეს ორივეზე მოქმედებს, მაგრამ უფრო რომელი იყო ეროვნული ბანკის სამიზნე თქვენი შეფასებით? საბოლოო სამიზნე არის რა თქმა უნდა ინფლაცია, მაგრამ ამ ბოლო გადაწყვეტილებით კავშირში არის, იმიტომ რომ ასე იგი კურსი მოქმედებს ინფლაციაზე. რა თქმა უნდა ეს არის ეფექტური კურსი, ანუ შეწონილი კურსი სავაჭრო პარტნიორი ქვეყნების მიხედვით. ხშირად ეს ცოტა რთულად ჟღერს, მაგრამ მე გვინდა ვეცადოთ რომ მივეჩვიოთ ამ ტერმინს, იმიტომ რომ ამას უყურებს ყველა და რეალურად ამას უყურებს ეროვნული ბანკი თავის მხრივ. დოლარი, ლარის კურსი და ეფექტურ კურსს თუ შევხედავთ, ძირითადი მამოძრავებელი არის ევრო დოლარი, თურქული ლირა დოლარი და რუბლი დოლარი, ევროს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. სხვადასხვა ჩვენ ვცდილობთ TBC ბანკის ხაზინასთან და TBC კაპიტალთან ერთად რო გარკვეული დაზღვევის მექანიზმები შევთავაზოთ ჩვენ კლიენტებს, ანუ ლარი დოლარის დაზღვევა ძნელია, მაგრამ შეიძლება გამოგვივიდეს ევრო ლირა რუბლიდან ირიბად დაზღვევა, თუმცა ეს ცალკე თემა არის. ამიტომ საბოლოო მიზანი, ანუ ეფექტური კურსი და ჩვენ პუბლიკაციებში არის ეს რამდენიმე თვის წინ ჩვენ ქონდა პროგნოზი, რომ თუ ეს კურსი შენარჩუნდა, დაახლოებით 7%-მდე გაიზრდება ინფლაცია წლის ბოლოს. რაც მიუღებელია და ძალიან მაღალი მაჩვენებელია. ანუ და ამ გადაწყვეტილებით რაც ეროვნულმა ბანკმა 2 დღის წინ გააჟღერა, რა ვადაში შეიძლება რომ ამან იქონიოს ეფექტი, რომ წლის ბოლომდე არც ისე ბევრი დრო არ არის დარჩენილი და ეს მყისიერ რეაგირებას ბაზარზე ვერაფრით ვერ მოახდენს. ანუ რამდენად შეუძლია რომ იმიტომ კითხეთ კურსის და ინფლაციის ნაწილი, რომ ინფლაციაზე ასახვას დაახლოებით რა პერიოდში ფიქრობთ რომ მოასწრებს და მოახერხებს? მთავარი მიზანი არის დღეს ეფექტური კურსის გამყარება,
რაც ამ შემთხვევაში იგივეა, რომ ლარი დოლარის გამყარებას ნიშნავს, ანუ ლარის მატოლობის ნიშანია. ყოველთვის არა, ამ შემთხვევაში ყოველთვის არა, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი პრობლემაა, რომ დოლარია მსოფლიოში გამყარებული, ანუ ასეთი მყარი დოლარი სხვადასხვა საზღვრებით არ ყოფილა და გარკვეულწილად ეს იმედის მომცემია, იმიტომ რომ ასე ძალიან მყარია, მე ალბათ ტრენდი შეიძლება შეიცვალოს, ანუ რა თქმა უნდა, მიზანი არის ეფექტური კურსის გამყარება და შემდეგ ამის გათვალისწინებით ინფლაციაზე ზეწოლის შემცირება, იმიტომ რომ ინფლაცია კი გვაქვს ჩვენ დღეს 4 ბატონო? რა ვადაში? კურსის გამყარებას რაც შეეხება, ანუ ეს თანხა რომ 700 მილიონზე როცა საუბრობთ, ხო, დოლარზე. დაახლოებით თქვენ ალბათ უყურებთ, ხო, რა მოძრაობა არის. რამდენი ხანი შეიძლება იყოს მოთხოვნის მიხედვით ათვისებული? მომდევნო თვეებში უნდა იყოს, თუმცა მე ვფიქრობ, რომ აქ განწყობები არის თავარი და რეალურად განწყობების კუთხით გარკვეული ნიშნები პოზიტიური ჩვენ გვაქვს, ამას ხედავთ. იმიტომ რომ ასე შევხედოთ, ანუ გაუფასურების ძირითადი მიზეზი რა იყო, რომ როდესაც ყველა გაუფასურებას ელოდება და ცდილობს, შეიძლება ყველა არა, მაგრამ თითქმის ყველა და ცდილობს, რომ უფრო მეტად დაზოგოს ვალუტაში და უფრო მეტად აიღოს სესხი ლარში, ეხლა ეს განწყობა თუ არ შეიცვალა რეალურად, ხო, ანუ ამას არც ინტერვენცია ეყოფა და არც სხვა ბერკეტები ეყოფა. ამიტომ აქ არის მთავარი განწყობების და მოლოდინებზე ზემოქმედება. ვფიქრობ, რომ ამ მიმართულებით გარკვეული პროგრესი არის, იმიტომ რომ კომუნიკაციასთანაც შეიძლება იყოს გარკვეული თემები, ძალიან ბევრი აქცენტი საგარეო სექტორზე, იმიტომ რომ დღეს რეალურად ჩვენ დავკონცენტრირებთ ინფლაციაზე. ანუ საგარეო სექტორი როგორიც არ უნდა იყოს, პრაქტიკულად ეროვნულმა განაცხადა, რომ ეს ინფლაცია მისთვის მიუღებელია და გაამკაცრებს მანამ სანამ ასე ვთქვათ, პირდაპირ კურსი არ გამყარდება. ანუ თუ ფაქტია, რომ მივიღეთ ლარიზაციის ერთ-ერთი მთავარი კომპონენტის გადახედვა, დიახ. ჩვენ მივიღეთ ეს იმ პერიოდში, ბატონო ოთარ, როცა ფაქტიურად ბოლო 8 თვის განმავლობაში ამეთერითაც ჩვენ გვიწევდა ხშირად სხვა რეგულაციების, რომელიც ლარიზაციასთან კავშირში არ იყო, იმის კრიტიკა და მეორე მხრივ დღეს ჩვენ დავინახეთ მაგალითი სამთავრობო და ეროვნული ბანკის კოორდინაციისა, როცა ეროვნულ ბანკს უკან წააღებინეს გადაწყვეტილება, რომელიც იყო, როგორ თქვა, ალბათ მთავარი კოზირი, მოდი ესე ვიტყოდი, საიმისოთ, რომ მიმზიდველობა ლართან დაკავშირებით გაზრდილი იყო სწორედ აი ამ შეზღუდვის ხარჯზე. ცხადია, მე სრულად გეთანხმებით, რომ ყისიერი ასახვა ამ შერბილებიდან გამომდინარე არ იქნება, უფრო მეტად მოლოდინების თემა არის. რამდენად გაჩნდა რაიმე ტიპის ინდიკაცია პირადად თქვენთვის, როგორც ერთ-ერთი დამსწრესათვის, გიორგი გახარიასთან შეხვედრისას, აი ეს პირველი კომუნიკაცია, რომელიც ცალსახად კარგი პლატფორმაა, რომ ეს შედგა და მოხდა და აღდგა, მოდი ესე ვიტყვი, რა ინდიკაციას იძლევა, აი რა შეიძლება ითქვას ის, რაც თქვათ კომენტარებში ჯერ არ გაგიჟღერებიათ, რას მოასწავებს ამგვარი შეხვედრები? მე ვფიქრობ, გეთანხმებით, ანუ პოზიტივი ძალსახად იყო ეს შეხვედრა, ასევე ვფიქრობ, პოზიტივი იყო ის, რომ ანუ კომუნიკაცია, ისედაც როცა მოლოდინებზე ვსაუბრობთ, ანუ კომუნიკაცია ხშირად უფრო მნიშვნელოვანია და გეთანხმებით განსაზღვრელია და ამ მხრივ ძალიან კარგია, რომ მოხდა მე ვიტყოდი პრობლემის სწორი იდენტიფიცირება და ამ პრობლემაზე რეაგირება რეალურად. გულისხმობთ მათ შორის რა თქმა უნდა, ამ გადაწყვეტილებას 5%-ია შემცირება. რა თქმა უნდა, ანუ მოხდა ძალიან მე ვფიქრობ მართებულად იმის აღიარება, რომ გასაგებია ტურიზმი, სხვა, მაგრამ ეს არის ერთ-ერთი და შეიძლება უფრო მნიშვნელოვანი პრობლემა. ოღონდ 7 ოქტომბერს ნურავინ უნდა ელოდება შედეგს ამასთან დაკავშირებით. ეს სწრაფად ნახოთ, ანუ პროცესები უნდა დაიწყოს. ნახოთ, ანუ თავი პრობლემა რა არის, რომ რაც უფრო გადაუადდება კურსის გამყარება, ანუ მით უფრო გაიზრდება ინფლაცია, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ გვაქვს 4.9, მაგრამ 4.9 გვაქვს მხოლოდ იმიტომ, რომ წინა წლის სექტემბერში, ოქტომბერში და დეკემბერში იყო ძალიან დაბალი ინფლაცია რეალურად. ანუ სულ არაფერი ტარგეტირებული და დაბალი იყო. დიახ, ანუ საბაზო ეფექტი გავიგე. კურსი რომც არ გაუფასურდეს, ეხლა ანუ ინფლაცია მაშინ პერიოდში იყო და მაინც გაიზრდება რეალურად. ანუ ეს არის მთავარი, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ თუ მაგალითად ამ გადაწყვეტილებამ შედეგის კუთხით და მოდი პირდაპირ ვთქვათ, შედეგი არის კურსის გამყარება, ამას ყველა ამბობს, ამან თუ დააყოვნა
ჩვენი შეფასებაა, რომ ეროვნულმა კი არ გაჩერდება ამ გადაწყვეტილებაზე, ის კიდე გაამკაცრებს. რა რჩება მას კიდევ, ბატონო, აი ხო ყველა თითქმის ყველაფერი გამოიყენა, ხო? მე თუ რაიმე ახალ არ რჩება. მე მგონია, რომ მის ასე ვთქვათ, რაც იყო არსენალში ყველაფერია გამოყენებული. ალბათ მონეტარული პოლიტიკის კიდევ უფრო გამკაცრება, თუ რაიმე რჩება ისეთი 25 მეასეთი აქვს TBC-ის პროგნოზი თუ ზუსტად მახსოვს შემდეგ. მაგის არა, ჩვენი ესე იგი ჩვენი პროგნოზი იყო 0.5, რაც იყო და ასევე ინტერვენციაც შედგა, ასევე თქვენ ახსენეთ დაგდამოვატებ, რომ ადრინდელი კომუნიკაციები და ვინც ჩვენ პუბლიკაციებს ადრინდელს ვაყურს, ანუ მაისის TBC ეკონომიკურ მიმოხილვაში მერვე ნაწილში არის ეს ღონისძიებები ჩამოთვლილი, რომ თუ მაგალითად სესხების და საგარეო სექტორი არ იქნა ისე ძლიერი, რა შეიძლება გაკეთდეს და დაახლოებით შემიძლია თქვა, რომ იმ დღის წესრიგით მივდივართ, რა შეიძლება გაკეთდეს კიდევ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა ჩემი აზრით არის იგივე იპოთეკური სესხების კუთხით და ზოგადად საცალო, გზელვადიანი საცალო და ბიზნეს მიმართულებით აი 200.000-იანი ზღურის გადახედვა რეალურად, იმიტომ ჩვენ თვლით რომ ამ ეტაპზე ეგრეთ წოდებული ლარის დიახ, რა თქმა უნდა, ჩვენ თვლით რომ ამ ეტაპზე მულტისავალუტო დაკრედიტება, ვთქვათ, ევრო-დოლარი, ლარი, უფრო დაბალანსებული გადაწყვეტილება არის შესაძლებლობისა და რისკების გათვალისწინებით, ვიდრე მხოლოდ ლარში, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, ვისაც შემოსავალია აქ ლარში უნდა ისესხოს და ჯობია ხარისხი გადაწყვეტილებისა რა უნდა იყოს, ანუ თლიანად გაუქმდეს ბოლო ვერსია. მე ვფიქრობ პირველ რიგში მნიშვნელოვანია რომ თუ თქვათ ნებისმიერ ბიზნესს კონდეს ცუდომა ალბათ, ხო და თავისუფლება არჩევანში არჩევანში უნდა კონდეს, თუმცა ზოგადად ანუ ასე ვთქვათ თავისუფლებას მიცემ, თქვათ ცოტა შეზღუდვებიც გონიურ პრობლემებში ხშირად არ არის ასე ვთქვათ ცუდი. ანუ მნიშვნელოვანი ახლა რა არის რომ შეიძლება ბევრი ამბობს რომ ცოტა თქვათ გადამეტებული გადაწყვეტილებები იყო ერთი მიმართულებით, მაგრამ ახლა მნიშვნელოვანია მეორე მიმართულებით ძალიან არ წავიდეთ და სადღაც შუალედური გამოსავალი ვეძიოთ. ანუ პირადად ჩემი აზრით მე არ დაუჭერდი ხარს 200.000-ის გაუქმებას თლიანად. შეიძლება ამ ზღურის გაზდასაც კი გაზდისათვისაც კი დამეჭირა მხარი, მხოლოდ იმ პირობით რომ მაგალითად თუ მე ვიღებ თქვათ 12 ან 15 წლიანი იპოთეკურ სესს, მე მქონდეს საშუალება რომ უფრო მულტისავალუტო ავიღო რეალურად, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, კარგია ლარში, მაგრამ არა ვარ ჩვენ ამისთვის მზად, ანუ ლარის ფასი არ არის ისეთი, რომელიც ჩვენ გზელვადი, იმიტომ რომ სხვა ქვეყნებში ანუ ამ ფასად არ არის იპოთეკური დაკრედიტება, ან არის ინფლაციით ინდექსირებული, ან არის ეგრეთ წოდებული შიდა განვადებები ჩtildeოვანი ბაზარი, ან არის ვალუტაში, ან დაბალფასშია, სხვანაირად ეს ბაზარი ვერ მუშაობს რეალურად. ამიტომ ეს თემები არის, ასევე სხვა თემებიც არის ჩვენ პუბლიკაციაშიც არის იგივე. ამ მაისის აუთლუკზე ვსაუბრობთ. დიახ, მაისის TBC ეკონომიკური მიმოხილვა ეს არის მერვე ნაწილი, ეს ცოტა უფრო შედარებით ანალიტიკური პუბლიკაცია და დაახლოებით ბატონო, აი 200.000 ლარიანი დათქმები და ესეთი თუ იყოს საუბარი აი ესეთ დეტალებზე პრემიერ-მინისტრთან როგორც რჩევა, კონსულტაცია ამ შემთხვევაში ვის გამოც მან დაგიძახა. დიახ, მე პირად გავაჟღერე ეს იდეა, ასევე ჩვენ თქვით მაგალითად TBC ბანკს აქვს ესეთი პროდუქტი, რაც გულისხმობს სესხის ვადიანობის ავტომატურ ცვლილებას, ანუ თქვენ გაქვთ მაგალითად თუ ამის საშუალება იქნება განსაკუთრებით 200.000 ლარის ფარგლებში მულტისავალუტო სესხი და ბუნებრივია ხა მულტისავალუტო სესხი რისკს ამცირებს მნიშვნელოვნად რეალურად და ზოგადად რისკების მართვის კუთხით რომ შევხედოთ ამ დივერსიფიცირება სესხების დონეზე უფრო ეფექტიანია ვიდრე პორტფელის დონეზე და ეს პროდუქტი გულისხმობს რას რომ კურსის მერყეობის დროს თქვენ გაქვთ ავტომატური ვადის ცვლილება და თქვენი ესე ვთქვათ ეგრეთ წოდებული PTI, ანუ ვალის მომსახურების კოეფიციენტი რჩება იგივე. კი. ბატონო თარ, მადლობა დიდი. გავაგრძელებთ თქვენთან აქტიურ კონსულტაციებს, მათ შორის იმ ანალიტიკური მასალების მიმოხილვით, რომელსაც TBC ამზადებს თქვენთვის. ჩვენ მასპინძლობდით ოთარ ნადარაიას, რომელიც TBC ჯგუფის მთავარი ეკონომისტი გახლავთ. სულ მალე ნახავთ მასთან საუბრის ვიდეო ვერსიას და ძალიან ბევრ საგულისხმო თემებს და დათქმებს, რომელიც მოყვა ლარიზაციის უმთავრესი კომპონენტის გადახედვას და იმ შესაძლო ღონისძიებები, რაც შეიძლება დამატებით გატარდეს, რაზეც იყო ასევე საუბარი საქართველოს პრემიერ-მინისტრის შეხვედრისას ეკონომიკის ექსპერტებთან. მადლობა ბატონო.